Samokhalko pasuxizmgeblobis gatsilereba akhalgazirdebshi proyekti shemajamebeli ghonizieba gaimarta demokratiuli chartulobis tsentrshi. Proyektshi monatsile sajaro skolis mosteuleebma svadasva temaze momzadebuli video siuzhetebi tsarmoadgines. Dghesve eses konkursis me mokhalakhes gamarjobulebma sakutari namushevrebi tsaigitkhis. Proyekti preskafes organizebita da ajaris sportisa da akhalgazirdobis departamentis dafinansebit ganxortsielda. Monatsileebs sertifikatebi gadaeca. Proyekti samskanulobashi mindinareobs aktivoba საკმაოდ მაღალი იყო აღნიშნული პროექტის ჩართულობა, ზოგადად ახალგაზრდებისა, იმიტომ რომ აღნიშნული პროექტი გათვლილი იყო არა მხოლოდ თქვათ ქალაქში ახალგაზრდებზე, არამედ მუნიციპალიტეტებშიც. პროექტის ფარგლებში ტრენინგები ტარდებოდა ისეთ მნიშვნელოვან თემებზე, როგორც არის ტოლერანტობა, შესაძლებლობის მქონე მიმართულებით, ასე თქვათ თემები, ასევე გენდერული თანასწორობა, გარდა ამისა სამოქალაქო ჟურნალისტიკის შესახებ ტრენინგები, საკმაოდ ისეთ გამოცდილი და კვალიფიცირებული ტრენერების დახმარებით ტარდებოდა. პროექტის მიზანი იყო ახალგაზრდებში დემოკრატიული და ლიბერალური ღირებულებების შესახებ ცნობიერების ამაღლება, ტოლერანტობა კარმა შექმნა და აგრეთვე აი მონაწილეებში სხვადასხვა საჭირო უნარჩვევების გამომუშავება. ამის მისაღწევად აქტიურად გამოვიყენეთ ახალი მედიის კომპონენტები, ანუ მონაწილეებმა ისწავლეს ვიდეო გადაღება, მონტაჟი და შედეგად მოამზადეს რამოდენიმე ინტერნეტ გადაცემა და სიუჟეტი სხვადასხვა აქტუალურ თემებზე.